მერწვა დააგლოცოთ, და მერწვა გაგახაროთ. ეს კურთხევა, წყალობა, მადლი და სიკეთე მერწვა არ მოგაკლოთ. დღეს გადავწყitei, <imit> რაღაც ლაივი ჩამერთო და დაგλαპარაკებოდით 2 2 2 წუთი და განმეხილა დღეს თქვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ ყველას. ამ ბოლო ხანებში, აი Facebook-ში ვაკურდები ადამიანებს და ძალიან ადამიანები ერთმანეთს ძალიან ლანძღავენ ვაქცინასთან დაკავშირებით, ერთმანეთს ძალიან ეკამათებიან. ოჯახის წევრებიც კი ერთმანეთთან ბევრი ადამიანი ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცი უკვე, რომ ოჯახის წევრების კი უკირთვანეთ ხმას აღარცემენ ვაქცინასთან დაკავშირებით ან გაკეთებასთან და არ გაკეთებასთან დაკავშირებით და ესე და ესე დამოკიდებულება არ შეიძლება მე მითხრეს ეკლესიური ადამიანს მოგმართოთ და პირდაპირ გითხათ რომ ყველა ეკლესიური ადამიანი ეკუნდებარება სინოდალურ დადგენილებას და ანუ რა თქმა უნდა სინოდმა გადაწყვიტა ჩვენს ეკლესიურ ადამიანებსაც საერთ ზამშვილოვანი და სინოდის გადაწყვეტილება იყო ესეთი რომ ადამიანებს აქვს თུლება რომ გაიკეთონ აცრა ან არ გაიკეთონ ასე ის მათი პირადინებაა, მათი გადასაწყვეტია და აცრის გაკეთების შემთხვევაში ან არ გაკეთების შემთხვევაში ადამიანს არ ეკრძალება წმინდაზიარება და ეს არის ეკლესიის წევრი და არ შეიძლება რომ ადამიანებს ესე დაუყოვნან აცრილობა და არ აცრილობა. ეკლესიას ეს დამოკიდებულება ადამიანთან არ აქვს. და არ შეიძლება ჩვენი ბრევლის ნაწილი აიცრა და ძალიან ბევრი ადამიანი იიცრება, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანს აცრის გაკეთება არ უნდა. რასაც მე ახლა Facebook-ში ხვდები და ადამიანების იმას აი სამწუხაროდ რამოდენიმე მრევლის კომენტარსაც წავა წყდი Facebook-ზე, სადაც აი ეს ლანძღავენ და ადამიანები, რომელებიც არიწრებიან, მათ ბნელებად მოიხსენებენ, ტრებად მოიხსენებიან ქვეყნისა და ძალიან ესეთი საშინებელი რაღაცებს აუბრობენ მათზე. ეს აბსოლუტურად მიუღებელია. ეს ეკლესიური ადამიანს ეს გავსიაზრონება არის მიუღებელი და წარმოუდგენელია, მე თავიდანაც განვაცხადე დღესაც ვამბობ რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს თავისუფალი არჩევანი და მithუმეტეს ადამიანს არჩეવાની უნდა კონდეს წამლის გაკეთებასთან დაკავშირები და ყველა დამენ თავისუფალი და არ შეიძლება რომელიმე 10 რა ნებისმეერ ამე იყოს იძულებითი და ადამიანი აიძულო და რაღაც ადამიანს რაღაცალეთ გააკეთებინო. რაც შეხება იმის დამოკიდებულებას რომ აი ვინც არიწება ისინი ქვეყნის პтребები არიან. ჩვენ რა ვიცით ვეცნობები ახლა ინფორმაციას 1000 დაკავშირები და არც ერთი ექიმი არ ამბობს იმას რომ შეიძლება აწრის შემთხვევაში მაგათ არ ახარ დაავადების გადამტანი ან შეიძლება არ დაგემან სხვას არ გადადო. აரியან სამწუხარო მოძღვრები, რომლებიც მე გავიგე ეს არის ან ესეთი მოძღვრები, რომლებიც რომე ლოცვა ყურთხევას აძლევენ ადამიანებს აცრასთან დაკავშირებით, რომ აუცლება აცრა უნდა გაიケთოს. ეს რამესეონებია, სულიერ შილებს და თუ არ გაიケთებთ აცრას, თქვენ აი ეკლესიაში არ არ მოხვდებით. აი, გსავს რამესაც ამობენ, არ ვიცი, ამደንათ სტორიაა პაკტ, მაგრამ ნამდვილად მითხრა. აரியან მოძღვრები, რომლებიც პირიქით უგძალავენ ადამიანებს აცრის გაკეთებას და ეს მოძღვრისგან ეს აბსურდად მიუღებელია, მეტყвом არ შეიძლება მოწუარბა მრევლი გაარჩიოს ერთმანეთსაგან და ესე გაყოს მრევლი აცრილებად და არაცრილებად ესეთი რამე მიუღებელია ამიტომ ჩვენ გვაქვს ისეთი შემთხვევები რომ ძალიან ბევრი ადამიანი გარდაიცვალა კონცახაროთ კოვიდით მაგრამ არიან ადამიანები ვინც პირიქით აი აცრილ შემთხვევაშიც ძალიან ძიმედ გამაროებას აღმოჩნდა ამიტომ ესე რაღაც ესე პირდაპირ მოუწოდოთ ადამიანებს აცრის გაკეთებისკენ ან არ გაკეთები საკენეს ყველაფერი არის მიუღებელი. ამ ესემ და ძალიან ბევრი ადამიანი მირეკავს და კიდე გვეგონები გეკითხებიო რაი მამა როგორ მოვიქცე ათრის გაკეთებასთან დაკავშირებით. პირდაპირ გეਉਣებით რა ის ეს პირადად თქვენ უნდა გადაწყდეს მოწვის გადასაწყვეტი არ არის. ეს თქვენ უნდა გადაწყვიტოთ რამდენად დენდობით ათრას და თუ თვლი რომ ათრა უნდა გაიკეთო, უგავს უნდა გაიკეთო, თუ თვლი რომ არ უნდა გაიკეთო, არ უნდა გაიკეთო ათრას და ეს შენი პირადად გადასაწყვეტია და არავის არ აქვს უფლება რომ ადამიან შეузგდონ ეს არჩევანი და ადამიანს უფლება აი წაართვა ადამიანს და რაღაცა ისე გინდა თუ არა იწوادებინე ამ წაცის გაკეთებასთან დაკავშირებითთან არ გაკეთებასთან დაკავშირებით და ეს ერთი თემა რაც მინოდა მეთქვა მეორე რაზეც გადავწყვიტე ამ ლაივში ჩარტვა შენდობას ხო ხარ ულოცა აღვרוב მაგრამ რაღაცა მინდოდა რომ დღეს სამ თემაზე المساუბრებ თქვენთან და მეორე რაც უმთავრესი არის არის აი ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები აი სამწუხაროდ სამწუხარო ფაქტი მოხდა ჩვენს ქვეყანაში ერთერთი ადამიან რომელიც უცხოროდა საქართველოსი უცხოელი 10 წელი და 10 წელი დაზე მოკლეს ეს ადამიანი, არ ვიცი ვინ მოკლა, ალბათ ვიღაც მანია ძაან ცუ ადამიანმა და ფეისბუქში წერeboდა ეს რაღაც მემცხვენია რომ ქართველი ვარ, მე მეძი შეგება ეს ქვეყანა სადაც მე ვცხოვრობ, საშინელი ქვეყანა, უძიმესი ქვეყანა და რაღაც ესე მოიხსენებენ ადამიანების საკუთარ ქვეყანას. ეს აი არ ვიცი ესეთი შეხედულება საიდან უყალიბდებათ ადამიანებს და აუტანის ადამიანები ვინც ესე საუბრობენ ქვეყანაზე და ჩვენს ერზე და ჩვენ სამშობლოზე საკუთერ თავს ძალიან ისე წარმოაჩინენ რომ ძალიან განათლებულები და ისეთი ადამიანები არიან მე არ მომისმენია არც ამათ და აი ინგლისი ინგლისში ფინალი ჩატარდა ერთმანეთს ინგლისი და იტალია შეხვდა და წარმოიდგინეთ გამარჯვდა ინგლისი თა და სტადიონზე და იტალიელები ინგლისელებთან იტალიელები წემეს ხუთ დაი რო გამოდივნა სტადიონიდან და არავის არ ოქომს ის რომ icit ai მე მცვენია რომ ინგლისელიოч ინგლისელები როეს მოიქცნენ და რაღაც ამარცხვენო ჩემი ქვეყანამის გასირამი არავის არ თქვა ბრეივიკ მაგერ საშნელება გააკეთა ნორვეგიაში 70-მდე პატარა ახალგაზრდები და ბავშვები დაახოცა წარმოიდგინე მია დაახოცა და არცეთ ნორვეგიოს არ თქვა ის რომ მე მცვენია რომ ნორვეგიელი ვარ და მე არ მინდა ამ ქვეყანაში ცხოვრება სადაც ბრეივიკთან მათ საკუთარი თავი არ გაიგივეს იქნებ ნორვეგიელი არ აიგივებს საკუთარ თავს ბრეივიკთან რომ ასე მანიცის რომ ის არაფერ შვაში არა ბრევიკთან დაკავშირები და მე არ ვცხენია რომ ნორვეგიელი ვარ პირიქით მე ვამოყობ ნორვეგიელი ვარ და ის ის თვითონ ერთი ვიღაც მანიაკეს გამო მე არ ვცხი რომ ჩემი ქვეყანაა ჩემი ქვეყანა ესეთია და ჩვენ ჩვენზე ალბათ აი მართლა ჩვენზე უსაფრთხო ქვეყანაა დედამიწაზე არ ვიცი რა ერთ ერთ ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ვარ და მით უმეტეს სტუმართმოყვარეობა საქართველოს არის სადეს არავინ არ და როგორი შეიძლება ქართველებს სტუმართმოყვარეობა ვინმე დაგვიწუნოს და ვინმე ქართველებს სტუმართმოყვარეობაზე ისაუბროს პირიქით ყველა ამაყობს ამით და ყველა ეს მოუდის და პირიქით და ვისაც ძხენია მართლა რომ საქართველო მართლა სამართ ჩვენ ადამიანები არიან ჩვენ რაგე ვნახეთ რომ ჩვენი ოლიმპელები აგერ როგორი როგორი გამოვიდნენ და რამხელა სიხარული მოგვანიჭეს თલ્સ ქვეყანაში და როგორი საამაყო ერია მართლა და როგორი საამაყო ქართველები გვყავს და როგორი გასახელეს ქართველები და მე პილიკის მე მეამაყება რომ ქართველი ვარ მე მეამაყება რომ ჩემი შილები საქართველოსი ცხოვრობენ, ჩვენ აქ საქართველოსი ცხოვრობთ, ამიწაწაწალზე მეწეს ცხოვრება და დიახაც ძალიან ბედნიერი ვარო რომ ქართველი ვარ და დიახაც ძალიან Წეყენის წარმოდგენებს ჯობი ვართ, ყველა ფრით პატივისცემით, ადამიანობით, ვაჟკაცობით, თუმრით მოყვაეს, თუმრის პატივისცემით და ყველა ფრით ეს დამოკიდებულება, ეს გრძვენია რომ ქართველი ვართ, ესენი არიან, აი პირდაპირ მტრები ქვეყნისა რომლებიც ესე საუბრობენ ამ ქვეყანაზე, ამ ქვეყნისტვის და ამერიისთვის ძალიან ბევრი სიხლი დაიყვარა ჩვენი ჩვენი ძინაპრებისაც განა დღემდე მოგვიტანეს ეს ქვეყანა და მე თვითონ არ მოუტანეთ ეს ქვეყანა რომ ვიღაცამ ეს ქვეყანაზე ლანძოს და ეს ესე საუბროს ამ ერსთან ქვეყანას რომელსაც 10000 მოწამეყავს 7000-იანი გარაჯი ლიبيرი ყავს და საერთოდ რაღაცაი ამ ბოლო ხანებში ვაკვირდები რომ ადამიანებს არენ უსიყwarlობა აქვს და რაღაცაი რაღაც ძალიან ესეთი მოდაში შემოვიდა დღეს არაპატრიოტიზმი ქუეყანის სიძულვილი, სიძულლის ენ საუბარი, ერთმანეთის ლანძღვა, ერთმანეთის გინება, შენ ფიქრობ ესე იცხოვრე ესე, მაგრამ შენolpheა არაგოსო, შენ შენ ქვეყანაზე ესე ისაუბრო და თუმართლა ბაძავ ევროპელებს და იმას, ماشي ჩვენ არც ერთი იტალიელი არ დაიდანაშაულებს თავის იმაში, რომ ჩვენ ქართველებს ძალიან ბევრი ქართულს რომელიც იქ მუშაობ ჩვენი ემიგრანტები და საოცარი ადამიანები, რომლაც თავი გადადეს ჩვენი ქვეყნისთვის და ოჯახებისთვის და ბევრ სიკეთეს აკეთებენ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან ბევრი მოდგანიც ანუ სწოდექცევა ჩვენს ადამიან ჩვენს თანამემამულებს და ამის გამო არც თითაიელი არ იძახესო ძალიან ცივი ქვეყანა warda ჩემი ქვეყანა საშიშნელება და ამ ქვეყანაში ცხოვრება არ მინდა ძალიან ბევრი ქართველი სამწუხაროდ დაიგუपा უცხოეთში უცხოელებისაგან როგორც თურქეთში, იტალიაში, საბერძნეთში, ამერიკაში, რუსეთში ძალიან ბევრი და არც თითი ქვეყანა ეს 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 არეკიდება საკუთარ ქვეყანას და ა ტელევიზიაები როგორც სექციებიან ამ ჩვენ ერთსა ჩვენს ქვეყანას და როგორც განადგურებენ და როგორც წარმოაჩენენ ჩვენს ქვეყანას ეს არის პტრობა ჩვენი ქვეყნისა და ამიტომ ეს ყველა ზალიან გთხოვთ რომ თავი შეიკავოთ ესეთი დამოკიდებულებისაგან და თელ ერს ერთად ნუ ნუ გააიგივებთ რაღაცა მანიაკთან ერთ მამანია ყოველდღე საშინელება შეიძლება ჩაედინა თელ ქვეყანას ამასთან ნუ გაიგივებთ ეს ელაპარაკი არ შეიძლება ძალიან ფრთხილად იყავით ერთმანეთ ძალიან გაობრთხდით აი ამ ბოგმართავთ ყველა ძალიან გაობრთხდით ერთმანეთს ეს საუბარი არ შეიძლება, ესეთი დამოკიდებულება არ შეიძლება და ესეთი ურთერთობა არ შეიძლება ერთმანეთთან და ვინც აიცრა, ხო, მადლობა ღმერთს თულ ადამიანმა გადაწყვიტა რომ ამით რაღაცა საკუთარ თავს უშველოს და სხვაც გადაარჩინოს. მადლობა ღმერთს აკანულან ზღავ იმ ადამიანს ვინც არის ცრა. ეს დამოკიდებულება არ შეიძლება. ვკითხულობდი რომ ვინც არ აიცრა, სახში გამოკეტეთ ეს ადამიანები, მახსენდება სხვა და აღდგომის პერიოდი, როცა ადამიანებს რომ წაძრშიმოდინონ კლებს ეძახდნენ რაღაცა და აი ბიოლოგიური რაებს ეძახდნენ ადამიანებს ვინც ვინც ეტატაზაში დადიოდნენ და საშინაადექცეოდნენ და ეს ეს აი ბულინგ ეცეთყვა აი მეზიზღება ეცეთყარც მონწოს ეცეთყსა ერთო და ესი ადამიანს მოექცე ესი ადამიანს ესაუბრო ესე გათელო ადამიანი და შე რაღაც რადგან აი წერი შეიძლება ჩათვალო რაღაცა ძალიან გამოსულ ადამიანებს, ვინც არიწრება ის ჩათვალო ძალიან ბნელ ადამიანებს, ადამიანებს გვაქვს კითხვები ადამიანები კითხვებს სვამთ, ამ კითხვებზე არა გვაქვს პასუხი ადამიანებს. ძალიან მე პირადად არ მაქვს ძალიან ბევრი კითხვაზე პასუხი და ვერ ვთვლი ვერ ვიგებ ამას სწორია თუ არა. სწორი ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი, სასულიერები აიცრაკიდებათ, ჩათვალეს რომ უნდა აცრილყვენ და მათ ამის სული უფლება აქვს ადამიანები აიცრას. ჩემი სულიერები შვილები, ჩემი უახლოესი ადამიანები, ადამიანები ვინ ძალიან მიყვარს, აცრლებები არიან და ისინი აცრას იკეთებენ და მათ აგვთ ამის უფლება რომ ისინი აიცრან. ამიტომ ეს დამოკიდებულება ესე და დავყოთ ეს ადამიანები აცლებად და არაცლებად, ეს არის ყოველად მიუღებელი. ამიტომ ძალიან გითხოთ რომ ყოველმთავი შეიკავეთ ესეთი ერთმანეთის ლანძღვისგან, ერთმანეთთან დაპირისპირებისგან, ერთმანეთან არღის ეს ყველაფერი ამათ. არღის ერთმანეთი შეიყარეთ, ერთმანეთს პატივი ეცით და ერთმანეთის სიყვარულით იცხოვრეთ. ჯობია ერთმანეთზე ილოცოთ და ესეთი ესეთი გამოდება, რადგან შენაც რა გაიქეცი, ამიტომ დასცინო ყოველსა და ამიტომ ესე აბუჩად მოიხსნან ადამიანები, ეს მიუღებელია. აი ზუსტად ეგ არის ძალიან დაბალი დონი ადამიანისა, ძალიან დაბიობა ადამიანისა, როცა შენ რაღაცა რადგან შეიძლება დღესაც გააკეთეს ხო ასე თვლი ეს უგუნურად ამათ, ესე არagro მთელი ევროპა აგრე საფრანგეთის მოსახლეობის უმეტესობა გამოდის და აპროტესტებს ამას საყოვლთავე აცხრას. ევროპელები არიან ისინი და არ თვლია რომ უნდა აიცხრან ძალიან ბევრი ადამიანი არ თვლის, ძალიან ბევრი ეკიმი და ძალიან ცნობილი ეკიმი, ძალიან ძિત მაგალდონის ეკიმი თulis რომ არ უნდა აიცხრას. ძალიან ბევრი მაღალი დონის ექიმები თुलिस რომ უნდა აიწრას ეს მათი გადაწყვეტილება და მათ ექიმებს შე არა ჯერ ბოლომდე ჩამოყალიბებული ეს სწორია თუ არა სწორიც მე ვსაუბრები ექიმებს და ძალიან ბევრი ექიმი მეუბნება რომ ამაო ჯობია რომ აიცსა ძალიან ბევრი უნება რომ არ აიცსა ამიტომ ჩვენ ყველა პირი ამ და გადავწყვიტოთ რას ვაპირებთ როგორ ვაპირებთ რას გავაკეთებთ ამიტომ ძალიან გთხოვთ რომ ერთმანეთს ნუ ვიძალადებთ ამ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას ერთმანეთს ნუ დაუპირისპირდებით ამ ეს გამო და ყველა და მეც დაუტოვით უფლებას რომ თვითონ გადაწყვიტოს ეს ყველაფერი ვინ როგორ უნდა მოიქცეს ვინ რას გადაწყვიტოს ვინ აიწრება და ვინ არ აიწრება ეს არის პირადად მათი გადასაწყვეტი და ისო ვიღაცა აცრასაა რენდობა, ეს არნიშნავს რომ ადამიანს ანტივაქცინის მომხრე და რაღაც ეწინაამდეგება აცრასან, რაღაც სამედიცინო რამეს ეწინაამდეგება. არა, ეს ეს შესაძლებელია ჩაითვალოს ვიღაცა ენდობა და ვიღაცა არენდობა, ამ ყოველფერში და ადამიანებს გვინდა სწორი ინფორმაცია რომ სწორად დაგვარწმუნო ადამიანები იმაში რომ რაღაც მეპირادات რომ თუ ვიღაცამ დაამარწმუნეს ამაში, გადავწყვეტავ, გავეკეთებ თუ არ გავეკეთებ აცრას, მაგრამ უნდა დავრწმუნდე უბრალოდ ამ ყოველფერში და მერწვა და გულოცოთ ყველანი, მერწვა გაგახაროთ და ქტის ქურთხება, წალობა და მადლი და სიკეთე მერწვა არ მოგაკლოთ. ძალიან ძვიმეთღია ჩენი ერისთვის. ხვალ 8 აგვისტოა, უმძიმესი დღეავითელიერისთვის, აი კიდევ territoriei კიდევ დავკარგეთ ჩვენი ჩვენი ერიშვილების, საუკეთესო ერიშვილების შეეწიენ ამ ბრძოლას ამ საშენული იმპერიასთან, რომელიც თელი ცხოვრება გვავიწროებდა და გვანადგურებდა და გკსპობდა თელი თელი არსები და ჩვენი მიწების ძალიან დიდ პროცენტულობ მათ ოკუპირებდა და დღესაც აგძელებენ ამ ოკუპაციის ჩვენი ჩვენი ერისა. ამიტომ ყოლა უნდა გავერთიანდეთ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ერისთვის და ყოლა ერთად უნდა შევეცადოთ რომ ეს ქვეყანა საოცარ სიმალალეზე ავიყვანოთ და ყოლა ერთად უნდა ვიბრძолоთ ამ ყოველ ასეთვის. მერწვა და გლოცოთ მერწვა გააგახაროთ და შენ დაბასვით ხო რაღაც რაღაც მომენტია რომ ეს ლაივი ჩამართოთ და რაღაც მომერთა დიდი ხანია ლაივი გამორთული მქონდა და დღეს პირველად ჩაერთოთ და აძირსავი პირადი Facebook-ზე ვერთავ მაგრამ აძირსავი პირად ჩაერთოთ შეემთო 6 ივნისიდან გავამართე ლაივი და დღეს ჩართეს აძირს ლაივი ჩართოს ყველა მომთხეს და გამოვიყენე საშუალება რომ თქვენც მომიმართოთ დღევანდელ დღეს მერწვა და გლოცოთ მერწვა გააგახაროთ და ის კურთხევა წღალობა მადლი და სიკეთე ღმერთმა არ მოგაკო დალოცვილები და gaharebulებიყავით ერთმანეთს გაურთხდეთ არღის არაფერი მათ რომ ადამიანები ერთმანეთს დაუპირისმდეს ცოლიხმარს დაუპირისპირდეს ხმარი ცოლს დაუპირისპირდეს დედა მამას შვილი მშობელს არაფITAR შეიძლება ესეთი რამე და აცალეთ ადამიანებმა ერთმანეთს რომ ყველა ადამიანმა თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება, როგორ უნდა რა უნდა მსხორებს შეკონდა გადაწყვეტოს და ერთმანეთს ამის გამო ნუ დაუპირისპირდები და ერთმანეთს ამ ყველაფრის გამო შეურაცხყოფას ნუ მოუვაყენებთ, გაუფრთხეთ ერთმანეთს. ხვალ შეიძლება ის ადამიანშილებო ცოცხალი არ იყოს. ძალიან დიდი სიფრთხილით გჭირდება ერთმანეთსა მოვეფეროთ, ერთმანეთს პატივი უნდა ვცეთ, ერთმანეთ და გვიყვარდეს სიყვარული და გამოვიჩინოთ ერთმანეთს სიმართლე. ღმერთმა მადლი და წყალობა არ მოგაკლოთ. ღმერთი შეეცეს თქვენ და განცხოვრების. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგახაროთ და ყთვის ყურთხება წყალობა მადლი და სიკეთე ღმერთმა არ მოგაკლოთ. آمين.